ჩაკრულო მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, დღეს 4 შაბათია ტრადიციულად თქვენთვის 102-ზე და 4-ზე გადაცემა ჩაკრულო იწყებს მუშაობას პირველი საათი და 14 წუთია საქართველოს დროით. მოგესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს. და თავიდანვე მინდა ტელეფონის ნომერი გამოაცხადო 240 91 92 240 92 და მივასალმები დიდი სიყვარული და სიამოვნებით ჩემს სტუმრებს, რომელიც უკვე სტუდიაში არიან და ეხლა მე ვუყურებდი კადრებს და მათაც თუ ჩვენს რადიო მსმენელებიდან ჰქონდათ საშუალება რომ არა მარტო მოისმენათ, ეყურებინათ კიდეც კადრებისათვის ულამაზესი კადრები იყო ჩვენ თვალწინ და მე ამას მინდა დავუკავშირო ჩვენი საუბრის თემის
თემა, იმიტომ რომ დღეს ქართული ხმები 30 წლის გახდა დღეს ამ პერიოდში და სწორედ ასეთი ლამაზი და ოდნავ-სიედიანი გზა განლომან თავის დაწყებიდან დღემდე და ასე ლამაზ გზას მიყვება. გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენ მსმენელს ალბათ გაუკვირდება იშვიათად ჟღერს საკომპოზიტორო ნაწარმოებები ჩვენს ეთერში, ვინაიდან ძირითადად ხალხურ სიმღერას ეთმობა ეს გადაცემა. თუმცა ქართული ხმების უნიკალური მოვლენაა ალბათ საქართველოს ისტორიაში, რომელიც სახელს განსაკუთრებით ამართლებს და მართლაც იშვიათი სახელია, ყოველთვის როცა ისმის ქართული ხმები, აქ იგულისხმება ალბათ ყველა ის ბგერის კულტურა და ურთიერთობა ხმებს შორის, პოლიფონიურობა თუ საკომპოზიტორო შესრულებები, რომელიც ქართულ ხმებთან არის დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა როგორც რიგითი მსმენელისთვის, რიგითი ადამიანისთვის, მოქალაქისთვის, თქვენ შემოქმედებისთვის გიხდით მადლობას. დიდი პატივია თქვენი სტუმრობა ჩვენთან. ჩვენ უკვე რამდენიმე წელია, რაც ჩვენი გადაცემები არის ეთერში და თქვენი სტუმრობა ერთ-ერთი პირველია შეიძლება ითქვას. ძალიან გვიხარია თქვენი სტუმრობა, ამიტომ თავიდან კი გაგიკვირდათ, რომ სრული 1 საათი, დიახ, სრული 1 საათი ჩვენში საშუალება გვაქვს ჩვენ მოგეფეროთ, ჩვენმა მსმენელმა მოგეფეროთ და მადლობა გითხრათ თქვენი საქმიანობისთვის. აი ბატონმა ზურა ლორაძემ თქვა რომ ჩვენ კონცერტთან დაკავშირებით არ გავთქვათ იმ ისტორიებს, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, თუმცა საპასუხოდ აუცილებლად გეტყვით, რომ ეს არ არის ალბათ იმაზე მთავარი, ვიდრე ის განცდა, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს თქვენს მიმართ. თქვენი პატივისცემის გამოხატვა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ბატონი გურამ ჭიჭინაძე ბრძანდება ჩვენთან ერთად და გიუ ჭიჭინაძე ბრძანდება ჩვენთან ერთად და დავით აბესაძე. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ასევე დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო და იშვიათი გზა განვლო ქართულმა ხმებმა. ეს დავამატებდი კიდე რომ ქართულმა ხმებმა ძალიან ღრმა კვალი დატოვა. ორი მიმართულებით წავიდა მისი განვითარება, ფოლკლორის და ქართული ქალაქური და პროფესიული სიმღერის გზით და ორივე მიმართულებით მან მართლაც საოცარი კვალი დატოვა, ის რომ დარჩა ეს სახელი ლეგენდა და დარჩება, სანამ ქართული კულტურა იარსებებს და საქართველო იარსებებს. ძალიან საინტერესოა ის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელი გახლავთ ის შენობა, ის დაწესებულება, სადაც ქართულმა ხმებმა, ასე ვთქვათ, პირველი შემოქმედებითი რეპეტიციები დაიწყო და სამუშაო. საერთოდ ჩავერთები და რომ მე მქონდა მაგის ფუფუნება, რომ სწორედ მეც იმ პერიოდში დავიწყე მუშაობა და მე ჩემ თვალწინ მოხდა ამ ანსამბლის დაბადება, რომელსაც თავიდან ჟურნალისტი ერქვა. უნდა მოგვიყვეთ ამის ისტორია. ეს ალბათ თელმა საქართველოს მიცის, მაგრამ ყოველთვის საინტერესოდ იკითხება, ეს ალბათ ისეთი სამაგიდო წიგნია ყველასთვის მოსასმენად, რომ რამდენიმეჯერ შეიძლება ამის საკითხვა და ამის სიამოვნების მიღება. პირველ რიგში ისევ დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩვენთვის დიდი პატივია ვესაუბროთ ქართულ მსმენელს. და რაც შეეხება ჩვენს ასე თქვა ჩამოყალიბებას, თავში ვიტყვირეს ბატონ უგზარ ფოფხაძის მაშინდელი თავიდან არის დამსახურება. ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მან ჩვენ ანსამბლის ერთად ყოფნაში ჩამოყალიბებაში. ჟურნალისტი ერქვა, იმიტომ რომ მაშინ 6 კაცი ანსამბლიდან მუშაობდა ტელევიზიაში. იყო შეხვედრები, არაოფიციალური ბანკეტები, სამთავრობო მიღებები, ასე ვთქვათ, სადაც ჩვენ ხეროდით, მაგრამ ერთ დღესაც ვიფიქრეთ, რომ მოდი ამას სერიოზული სახე მივცეთ და მივეცით კიდევაც ისე ზახი ბატონ უგზარ ფოფხაძის უშუალო დახმარებით და მქეხშილი იყო ჩვენი პირველი ხელმძღვანელი. საინტერესო პროგრამა გავაკეთეთ, ჟურნალისტად იქცა, წავედით, პირველი კონცერტი ჰქონდა დუისბურგში იყო, მაშინ ყალიბდებოდა ევროსაბჭო საერთოდ და ასეთი ლოზუნგი ევროპა ჩვენი სახლია, დუისბურგში იყო, შეეხება მთელი ევროპის. პირველად თქვენ შედგით ფეხი ევროპაში. ასე ვთქვათ, სამთავრობო დელეგაციები იყო ჩამოსული, ძალიან მაღალი დონის მიღებები და იქ გამოვედით საქართველოს უკვე როგორც რაღაც თითქოს მომავლის ჭვრეტით და ეს იყო ჩვენი პირველი ოფიციალური გამოსვლა უცხოეთში და მე შემდგომ უკვე საგასტროლო მოღვაწეობა დავიწყეთ. ბატონი რამაზ პაპუაშვილი, ქართველი ემიგრანტი, რომელსაც ბედის წვლილი შეიტანა ჩვენს მოგზაურობებში საფრანგეთში და საფრანგეთში ვიყავით არაერთ გზის ციფროსაც ვერ გეტყვით და სამთვიანი ორთვიანი გასტროლებზე. მოიტანა ასეთი ამბავი, რომ ჟურნალისტი არ ესმის მას რა ქვია მაყურებელი სორაშოში ჟურნალისტი რასვაში რაღაცა დავკონკრეტეთო და მაშინ ძალიან ფავორში იყო ბულგარული ხმები. ის იყო რაღაც პიკი მათი მოღვაწეობის, რა მილიონამდე დისკი გაყიდეს გონი იმ დროს ევროპაში და ქართული ხმები, რატომაც არა, ვიცი, ბულგარული ხმები ხარ, როგორ შეიძლება ჩვენი პოლიფონია როდი დამოსული და ბულგარული ხმები და ქალები ღერიან თან. დავერქვა ქართული ხმები, Georgian Voices,
ლეჰოი ჯორჯიან ასე იყო საფრანგეთში გერმანულად საფრანგეთში პარიზში დისკი ჩავწერეთ ქართული ხმების სახელი და ასე დაიწყო ნელა და მაგას საოცარი შეიძლება ითქვას წინასწარ ხედვაც კი იყო იმიტომ რომ მე ვიტყოდი თითოეული თქვენთაგანის ყო მართლაც ძალიან ქართული აი ქართული ხმა კიდე სხვა ხმა ხო რა ესე იგი მინდა გითხრათ რომ ესე იგი თემურ ჭუასელი ვინ იყავით მაშინ დამფუძნებლები დათო ანგრემიზისა ღია ჭირაქაძე თმას ხონოს ისული თემურ ჭუასელი მე და გოგია და თამაზი ეს იყო ძირი ამ საქმის დაწყების ძალიან საინტერესოა იქ ბაქალბატონ ლალიმ ბრძანა რომ ნამდვილი ქართული ხმები რაღაც განცდა ყოველთვის ქართულ ხმებს თქვენ ანსამბლს განსხვავებული ქონდა ვიდრე აქამდე არსებულ სხვა ანსამბლებს არსებობს დღემდე და ასეც გრძელდება არსებობს ანსამბლები რომლებიც ღერიან წმინდად ხალხურს ან წმინდად საკომპოზიტორო საესტრადო სიმღერებს თქვენ შემთხვევაში ორივე შესრულება განსხვავებული იყო ყველა მიმართულებიდან ხალხურს შემსრულებელთა შორის აი სხვანაირად ჟღერს თავის ქარიზმა აქვს ქართული ხმები ჩემთვის პირადად იყო ანსამბლი და არის ანსამბლი რომელიც სოლისტებით არის დაკომპლექტებული ყველა მათგანი თუ შეიძლება ხუმრობით ითქვას აი ბატონი დავით საუბრობდა ფეხბურთზე თითოეული მათგანი მესია ყველას შეეძლო რაღაც თავისი გოლის გატანა და თავისი ბურთის გატარება ელვისებური სისწრაფით და ეს სისწრაფე ხდებოდა იმ მიმიკაში და იმ ნიუანსებში რომელიც კარგად არის გამოხატული განსაკუთრებით ბატონ გურამ თამაზაშვილს ალბათ რო გამოვიდა და სცენაზე მიუხედავად თავისი მასიური ფიზიკურობისა ის უკვე თავიდანვე იჭერდა მსმენელს იგივე ბატონი მის პარტნიორს ითხრეთ ხო აი რაღაცა ამიტომ იგივე იტყვის ამაზე უფრო განუყოფელი პარტნიორი ну გურამზე უსასრულოდ შეიძლება ისაუბროს ადამიანმა ეს მართლაც არაჩვეულებრივი ადამიანი იყო და ძალიან ნიჭიერი კაცი აბსოლუტურად ყველანაირი ხერხს ფლობდა ქართული ხალხური სიმღერისას და ჩვეულებრივი აი როგორც თქვენ ძანეთ კლასიკური კომპოზიტორების სიმღერებსაც ძალიან აი თეატრალური იყო შეიძლება ითქვას სცენაზე რა უცხოეთში განსაკუთრებით ну აქ ჩვენთან კი იცის ყველა ნანახებას ყველას და უცხოეთში შეიძლება ვიყავით გასტროლებზე და ისეთ რაღაცებს აკეთებდა სიმღერითოს ისეთ მოძრაობებს აკეთებდა რომ ხელში პირველი სიმღერის შემდეგ უკვე აყვანილი ყავდა მაყურებელი და ბოლოს ნუ ცერემლებს წიროდა ნახევარი დარბაზი ისეთ რაღაცებს აკეთებდა თვითონაც წიროდა და მაყურებლები წიროდნენ და ეს დამოკიდებულება ხშირად ქორეოგრაფიაში წახსოვს აჭარული ფესტივალებზე და სხვადასხვა სიმღერების ჩვენ ხსანამ გადაცემას მომამზადებდით ქართული ხმების ფილმიდან ეს ცნობილი ფილმი რომელიც თქვენ მოზგზაურობას და ყოველდღიურ ცხოვრებას უცხოურ საგასტროლოს გადაღებულია ყველაფერი აი ამ დროს ახლა ვუყურებდით უცებ ქალბატონი ლალი და მე ამ ვიდეოს თქვენ მღერით შემოძახილს რამდენიმე კოლაჟია და უცებ ქალბატონის გაოგნებული სახით ეს უფართოვდება კადრს ცდება ისე უფართოვდება ეს ეძახია და არ იხედება ადამიანის ხო გვერდით ჩანს ვიდეოში რომ სხვა ქალბატონებიც ეძახიან უკან ესაუბრებიან რომ მისი მიმიკა არ იცვლება უფრო ღრმად შედის იმ ხასიათში ყოველთვის ყველა სიმღერას ღერიოთ ცოტა ბაღლა ჩვენ ესე იგი აი შემოძახეს კონცერტზე რომ ღეროდით მე და გურამე საური მოგუტრიალდებოდა როგორც უნდა მაესტრო რობერტ გოგოლაშვილი ტონს ბიჭო მაღლა დაიწყება და ყოველთვის მაღლა მღეროდეს ყველა კონცერტზე აბსოლუტურად ჩვენ ამ ბატონ ზურაბ რაღაც ის თქმა არა მომაგონდა რა იცი ესე იგი ერთი მომენტი შეუძლოთ იყო გურამი პარიზში ვარ და სამყოფოშია ისეთ სერიოზულად არის საქმე და გვერდზე ყავს ინდოელი თუ პაკისტანელი ისა რა ქვია ამოტოფის ეს ორი მე ადგილიანი პალატა ხო და 8 საათზე გვაქვს კონცერტი ხო და ამა ხო იცის ხო და ვიწყებთ კონცერტს გლესა და ახალალო ხო და უყურებს გურამ ახლა მორა მე როყება ეს კაცი წერს რაღაც გურამ უყურებს საათს და 8 საათი რო დადგა და დასხო გურამ იწყებდა მაქსიმალურად გურამ იწყებდა და პალატაში დასხო ეს მერე და ეს გვერდზე ვის ეს აქ ამოტოფი გადმოვარდა ლოგიკა შეჩუბა თუ არის კაცი და დასხო სიმღერას რუტა დაზე თან გურამ თამაზაშვილს გამორჩეულად დიდი ხმა ჰქონდა საავსე და მასიური სხვა განმეორებელი მეორე ხმა რა თუნ ახლა მოსაბერაკ ის ბარხატი და ის ობერტონების სისავსე რომელიც გურამს მოდით მოვისმინოთ ეს ფრაგმენტი ჩვენ გავაბზავთ სადაც ბატონ გიუჭირინაძესთან ერთად ბატონ გურამ თამაზაშვილი ასრულებს ამ შემოძახილს
აი ჩვენ ვისმენთ იშვიათ კადრებს, იშვიათ ჩანაწერს საფრანგეთის მოგზაურობიდან. ძალიან დიდი მადლობა ამ სიამოვნებისთვის, ამ კადრებისთვის ბატონ ზურალოლაძეს, რომელიც თქვენი გადაღებულია მთელი. კიდევ დავიმეორო თუ იმეს ქონდა საშუალება რომ ეყურებინა კიდევ მას მე მგონია და ჩვენს მონათხრობს ალბათ იდუნაც ნამდვილად დაადასტურებდა და ჩვენთან ხაზია ბატონი ანზორ ქომაიშვილი, რომელსაც უნდა რომ ორი სიტყვა გითხრას ქართულ ხმებთან დაკავშირებით. ბატონ ანზორ, მოგესალმებით. გამარჯობა რატო? დიდი მადლობა ჩართვისთვის და დიდი მადლობა რომ თქვენ ჩაერთვები და იტყვით რამდენიმე სიტყვას ქართულ ხმებზე. ეკი დიდი მადლობა რომ ჩამთეთ. ერთი შეკითხვა მაქვს. ვინ არიან ქართული ხმებიდან თქვენთან სტუდიაში? ბატონი გივი ჭიჭინაძე, ბატონი ზურაბლოლაძე და დავით აბესაძე. ენაცვალე დიდი სიყვარული გადაეცით ჩემს ძველს. მოგესალმებით ჩემო საყვარლო ძმებო, ჩემო საყვარლო მომღერლებო. ერთმანეთზე უკეთესებო. და მახსოვს თქვენი ანსამბლის დაბადება და იქიდან ბოლომდე მოვყვები აგერ ესე იგი და ჩვენ პარალელურად მოდიოდით ქართული ხმები და რუსთავი. ეს იყო და რჩება შესანიშნავ ანსამბლად. მე რომ მახსოვს მათი წარმატებები ესე იგი ყველა კონცერტის შემდეგ აი კონცერტებზე რო თავესწრებოდით ეს დღეს იშვიათად ხდება ხოლმე იცით მაყურებელს უყვარდა, გულწრფელად უყვარდა და დღემდე უყვარს ეს ანსამბლი. იმიტომ რომ ამ ანსამბლში იყვნენ არაჩვეულებრივი მომღერლები, ყველა საკუთარი ხელწერით, ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული და განუმეორებელი. მე ხლა რო ვიხსენებ თითოეულ მათგანს, აი ერთი ცელი მადგება თვალზე, მეორეს ერთი სიამაყის გზობა მეუფლება, იმიტომ რომ ისინი დარჩნენ საკუთარი ხელწერით ქართულ სიმღერაში, დარჩნენ განუმეორებლები, აი გოგიდოლიძე სადამავიწყებს მაგალითად. მის საოცარ სიმღერას და საოცარ გულს, როგორ გულსდებდა სიმღერაში, როგორ მღეროდა, მართლაც განუმეორებელი, როგორც თავის დროზე ჰამლეტ გონაშვილმა ესე აატირა გოგიდოლიძე მთელი საქართველო. აი ეს იყო მართლაც განუმეორებელი პიროვნება. ყველას ჩავ ვინმე არ გამომჩა ზაურბოლ ქვაზე, არაჩვეულებრივი მომღერალი. გურამ თამაზაშვილი. პარდონო? გურამ თამაზაშვილი. კი არა, მე თვითონ გავიხსენებ მაგდენით ჯერ კიდე მას მაგდენი მეხსიერება, იმიტომ რომ ისე გული მათქინა თამათ რა დამავიწყებს კაც. ჩვენი ზაურბოლ ქვაზე მე უზურგეთიდან მახსოვს სულიად ახალგაზრდა. სოფლიოს ნებისმიერი ლირიკული ტენორი ინატრებდა ამ ხმას. ეს იყო ულამაზესი ხმის პატრონი და უსაყვარლესი კაცი. გურამ თამაზაშვილი ხო უნიჭიერესი პირდაპირ ის რომ ჩოგურ დაიჭერდა გნებავთ გიტარას ხელში, რა ვიცი, არის გია ჭირაქაძე ჩვენი საყვარელი გია, რავი, წამყვანი და მომღერალი, რამდენი საოცარი ისტორიის მქონე მომღერალი, ჩვენი თავგასა უსაყვარლესი კაცი. რა ვიცი, აი მართლა შემლებინდის რომ ახსენდება მათი გვარები და რაოდენ დიდი კვალი დატოვეს ქართულ ხალხურ სიმღერაში, ქართულ ხალხურ შემოქმედებაში, ამ მომღერლებმა თავის ანსამბლთან, ქართულ ხმებთან ერთად და რაოდენ სასიხარულოა რომ დღეს ასე აგრძელებენ ლამაზად ამ ბიჭების საუკეთესო ტრადიციებს. მე მივესალმები ყველა თქვენგანს, აგერ გივის ჭიჭინაძეს ის მან ჩემი უსაყვარლესი კაცი, არაჩვეულებრივი მომღერალი, მართლა რახმის პატრონია, კაცო, რახმის პატრონი. რა ვიცი, ქართულ ოპერას ალბათ დიდხანს კიდევ ვერ აინაზღაურებს, რომელსაც გივი ჭიჭინაძის, ესე იგი, არ ყოფნით დააგდა, იმიტომ რომ გივი ჭიჭინაძე შეიძლებოდა თავიდან ცოტა ადრე შეძღებოდა ვოკალს შესანიშნავი ხმის პატრონი. ისე როგორც დედას ლევანეზე თქვა თავის დროზე ზაქარია პალიაშვილმა ბევრი მომღერალი, საოპერო მომღერალი ინატრებდა ამის თანახმავს. ასე არის ჩემი უსაყვარლესი მომღერალი. მან ასევე არიან როგორც ჩემი დათო, ჩემი საყვარელი დათო, არაჩვეულებრივი მომღერალი. რა ვიცი, ეს ხალხს ისე უყვარს, მაგათი ტრიო ისე უყვარდა ცალკე მე ამსამ ქართულ ხმებში და ზურალოლაძე ხო, ზურა არის გო. ხო, ზურალოლაძე ჩემი ძმა, ჩემი უსაყვარლესი ასე მომღერალი. დღეს იცით რა, ერთი რაღაცა უნდა ითქვა, შემოდათო რომ მართალია ეს ხალხი წავიდნენ ჩვენგან, მაგრამ დატოვეს განუმეორებელი ხელწერა, განუმეორებელი სიმღერა, განუმეორებელი ჩანაწერები, მაგრამ ღირსეული გამგზავრებელი ვიყავს, ვით ჩამოთვალეთ ახლა. თავარი რა არის? თავარი მაგას ყავთ დიდი მაესტრო რობერტ გოგოლაშვილი. აი რობერტ გოგოლაშვილზე მე ვიტყოდი რომ დღეს საქართველოში ერთ-ერთი უპირველესი ლოტბარია. შეიძლება ერთადერთიც, არ ვიცი, უპირველესი ლოტბარია. არაჩვეულებრივი მუსიკოსი და იშვიათი პიროვნება ჩვენ ახალგაზრდებიდან მოყვებით ერთმანეთს და გულწრფელად მიყვარს, ძალიან მიყვარს. მე მინდა რობერტს მივესალმო, მიულოცო ყველა თქვენგანს, ცელანსავს ქართულ ხმებს აი შესანიშნავი იუბილე
და ვისურვო რომ კიდევ დიდხანს ქართულ ხალხს ქართულ სიმღერას ღმერთთან უმუშაოს თქვენი ხმები და თქვენი არაჩვეულებრივი განმეორების სასიმღერო. ბატონო ანზორ, შეგაწყვეტინებით ბოდიჟიხტი, ჩვენთვის ალბათ განსაკუთრებულად საინტერესო იქნება და მსმენელისთვის. 2-20 სიტყვით რო გითხრათ გვერდზე მსმენელის მაყურებლის თვალით დანახული თქვენის მხრიდან, იმიტომ რომ იმ დროს მე ბევრჯერ მომისმენია თქვენგან რამდენად ჭირდა ქართული ხალხური სიმღერის მოსმენა ხალხში და რამდენად ნაკლებად პოპულარული იყო. აი ამ დროს ქართულმა ხმებმა ალბათ განსაკუთრებული როლი ითამაშეს. ხალხური სიმღერის პოპულარიზაციაში საქართველოში განსაკუთრებით. აი ესე დავსვამდი ალბათ ამ შეკითხვას, რომელთაც მინდა თქვენთან გადავიდე. შეკითხვა სწორია და სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ უცხოეთში სიმღერა გაცილებით ადვილია ვიდრე საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოს ისეთი სასიმღერო ტრადიციები აქვს და ისეთი მომღერლები აქვს რომ ძნელია ვინმე გააკვირო. უცხოეთში ეს მიაჩნიათ უბრალოდ გენიალურ ქმნილებას, ქართული მრავალხმიანობა და ყველაფერს იღებენ კარგად. თუ კარგი ნამღერია და საკვირველია. რაც შეეხება ქართულ ხმებს, ამ მხრივ მან განმეორებელი როლი ითამაშა, იმიტომ რომ მაგ პერიოდისთვის, როცა რუსთავი იყო, როცა სხვა ანსამბლები წამოვიდა, ქართული სიმღერა მოგეხსენება არ იყო მაყურებელი ასე განედიურებული ქართული ანსამბლები და ქართულმა ხმებმა ისე შეაყვარა თავი ქართულ მაყურებელს, რომ განუმეორებელი შეიძლება დაერქვას და მეც მაგას ვიმეორებ არაერთისგან გამიგონია. მათ კონცერტზე რამდენჯერ ყოფილვარ და მინახავს ანთებული მაყურებელი, როცა თითოეულ ჩამოთვლილ მომღერლებს აქტუალებული უკრავდა ტაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ქართულ ჯერის აი შეიძლება ასე ითქვას პოპულარიზაციასა და შეყვარებაში ქართულ ხალხს რომ შეაყვაროს და ყველაზე დიდი ესე იგი დამსახურებელი თუ შეაყვარებ ხალხს ხალხურ სიმღერას. ამიტომ ამ ჟანრში ამ დარგში სწორედ ქართულმა ხმებმა დიდი როლი ითამაშეს და მათ ქართულ მსმენელს, ქართულ მაყურებელს ქართული სიმღერა შეაყვარეს. არასოდეს არ გამოიწყება მათი ნამღერი ქალაქური სიმღერები, ალბათ ასე არავის არ უნდერია და ასე თუ იმ მიღერებს პარაქალა და მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩართვისთვის. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენთვის. კოცნი ჩვენ გენაცვალე, კოცნი თუ ყველას. ვამაყობ თქვენს ბატონო. კარგად იცოცხლეთ, მემატებით მე. დიდი მადლობა ბატონმა ანზორმა ახსენა არაერთხელ რომ შეყვარებული მაყურებელი. ხშირად როდესაც ჩვენ თქვენ ვიდეოებს თვალს ვადენებთ, ალბათ ბევრი ანსამბლის ისტორიაში დგება მომენტი, როდესაც ერთი ანსამბლის შესრულებული ხასამბეგურა განსაკუთრებით უყვარდება მსმენელს, მეორეს ზამთარით, მესამე სხვა სიმღერა, მაგრამ თქვენ შემთხვევაში პერსონები უყვარდა მაყურებელს. თქვენ შემთხვევაში აი სოლისტები უყვარდა, რომელსაც ბატონი დათო აბესაძე ერქვა თუ რომელი ერთი შეიძლება ჩამოითვალოს. თქვენი სცენაზე გამოსვლისთანავე მაყურებელი განეწყობოდა იმის მიმართ, რომ თითეული თქვენთაგანი, თითეული სოლისტი იყო მისი ოჯახის წევრი და განცდა ყოველთვის ბევრჯერ მომისმენია, რომ ეს ადამიანები როდესაც ქალაქში, ქუჩაში ხვდებიან, მსმენელს აქვს დამოკიდებულება, რომ თქვენ უკვე მათ იცნობთ. ანუ არამც თუ ისინი გიცნობთ, თქვენც იცნობთ მათ და ეს ურთიერთობა არის ძალიან უშუალო. თქვენ სატელეფონო ხაზზე გყავს მსმენელი. დიახ, გისმენთ? ალო? დიახ. ბოდიჟიხტი ძალიან ბოდიშო გერწოდით საუბარში, ანზორის შემდეგ მე რა უნდა თქვა, მაგრამ რობერტი ხო არაა თქვენთან? ამ წუთას არ არის ჩვენთან ეთერში. არ არის. შენი თანაკლასელია, თანაჯგუფელია, მაგრამ მუსიკალურში ერთად სწავლობდი და ძალიან გამახარდა ბატონი ანზორისგან, რომ ასე კარგი დაფასება მიჩა, იმიტომ რომ ძალიან ცხენვალებითი იყო, მაგიდა კარგად ღეროდა და კარგადაც გააცვა თავი ბოლომდე. ხო და მე ანზორია, მისლა ისე მოკითხა კი მინდა და მეც მაგრამ ასე და მაგა. გადავცემთ გადავცემთ. ბოდიში ძალიან. დიდი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელი, დიახ, გისმენთ? გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო ზურაბ. ბატონი ზურაბ ურჩიანებს მანული სიმღერის. შემოძახილი, ბევრჯერ მომისმენია. ეს საინტერესო სიმღერა, მაგრამ რაც ახლა მომისმენე, ეგ სულ სხვა იყო. მართლა შემოძახილია სიტყვის პირდაპირ და გადატანიშნულობითაც. მართლა შემართებით. ასა ხტონებული ვარ ასე დიდებული ხმებით და პირველი ხმა ბატონი გივია რა, როგორც თქვენვალეთ. დიდი მადლობა ბატონო გივი ასეთი. მადლობთ. აი ხმის და დათო აბესაძე საერთოდ კითხვა მაქვს. ცისფერ პირაში რომ დათო აბესაძე მღეროდასა ხარ თქვენ? რა დადი? შესანიშნავი მაღალი ხმა, მაღალ ხმას თქვენ მღეროთ ალბათ, ხო? პირველ ხმას. ხო, ახლა სად არის მაღალ თავარდქილაძე, თამარ სეფერთელაძე, მაგათაც მღეროდით თქვენ და რას მოგვაწეობენ ამჟამად? ახლა მიგრობებით და ვატარებთ რედაქციას და აპირებთ კიდე რაღაცას. დიახ, თუდად ისმის გონი. დიახ. დიახ, არ გესმოდა თქვენ ხმათ? ვართ კიდე ერთად ვარ და ვაპირებთ კიდე რაღაცას. დიდი მადლობა. ძალიან კარგი და სასიამოვნოა და რობერტო დიდხანს
ერთად გამღეროთ ხალხი მღერადობა. დიდი მადლობა ზარისთვის. ჩვენ გვაქვს საშუალება იმ დროს იშვიათად ხდებოდა, არა თუ იმ დროს, არამედ დღესაც იშვიათად ხდება ჯანსო კახიძის სახელობის მუსიკალური ცენტრის საკონცერტო დარბაზის გავსება. ეს არ არის შემთხვევითი ამბავი, მით უმეტეს საქართველოში, როგორც ბატონ მანზურმა თქვა, რომ საქართველოს სიმღერა გაცილებით რთულია და იმ პერიოდში მართლა არ იყო ესეთი პოპულარული ხალხური დღესაც არაერთი ანსამბლი ატარებს კონცერტს და დარბაზი ხშირად ვერ არის ხოლმე. აი ერთ-ერთი კონცერტიდან ვიდეო ფრაგმენტი შეგვიძლია ვნახოთ. ეს აჭარულის ფრაგმენტი ძალიან ცნობილია, ძალიან უყვარს ხალხს და ძალიან პოპულარულია. ხო, ჩვენ ტექნიკოსებს და ხმის რეჟისორებს შევთავაზოთ ჩვენ მსმენელსაც ჩანაწერი. და კარგად ჩანს აჟიტირებული მაყურებელი, რომელიც ემოციით უყურებს თელ გამოსვლას. მაესტრო ჯანსო კახიძის ესწრება. შეიძლება ვნახოთ არაერთი ვიდეო შეგვიძლია მოვასმენოთ ჩვენ მსმენელს და ძალიან დიდი სიამოვნება ამის ყურება თითოეული თქვენი გამოსვლის. სამჯერ შეტრიალდით, სამჯერ გამოხვდით ბისზე საქართველოში. ეს იშვიათი შემთხვევა მით უმეტეს როდესაც ბატონ ბიზინა კვირნაძე ჩანს კადრში, ბატონ ჯანსო კახიძე, ბატონ არაერთი ძალიან ხშირად ამბობენ ეს საიდუმლოება კიდევ ერთი გარდა იმისა, რომ მართლა თითოეული ინდივიდია და არაჩვეულებრივი მომღერალია, კიდევ ასეთი განსაკუთრებული დამოკიდებულება მსმენელის მიმართ და ის რომ თქვენ მსმენელს განსაკუთრებულ სიამოვნებას შეიძლება ითქვას ბედნიერების ჰორმონი გამოიყოფოთ და იმ წუთში. მე ვფიქრობ ეს არა მარტო ჩემი სუბიექტური აზრია, ძალიან ბევრისგან გამიგონია და ძალიან ცოტა მომღერალს, თუ გინდათ საოპერო მომღერალს, თუ გინდათ საესტრადოს, თუ გინდათ ხალხური სიმღერების შემსროლ მომღერალს, შეიძლება ქონდეს არაჩვეულებრივი ხმაც, ყველაფერი მონაცემი, მაგრამ ისე ვერ მიდიოდეს ხალხის გულამდე. აი თქვენი ანსამბლის თითოეულ მომღერალს ქონდა ის, რომ პირდაპირ თითოეულ მსმენელს ეგონა ის ჩემთვის მღერის. თითოეულ მსმენელის გულამდე აღწევდა თქვენი სიმღერა და მე მგონი ამაშიც არის ერთ-ერთი საიდუმლოება თქვენი ასეთი დიდი ხელოვნების და წარმატების. მე შემიძლია გითხრათ თუ რომ საიდუმლოება ალბათ სად არის იცით რომ მე არ მახსოვს აი ბიჭები დამეთანხმებიან რომ რომელიმე რეპეტიცია ჩვენ ნახევარხმით ჩაგვეტარებინოს. არ არსებობს სიმღერის ძალებას თავისი სახო თავის თავად ახლა როგორც კი სიმღერას ვისწავლით არ არსებობს ჩვენ ვიღროთ იმიტომ რომ რეპეტიციაზე მოხვედი და ვალი მოიხადე. და მით უმეტეს როცა ასეთ დამოკიდებულება აქვს სიმღერასთან ანსამბლს და კონცერტის დროს ჩვენ ყველაფერს ვძებთ და ეს არ შეიძლება ეს ემოცია რაც ჩვენ შინაგანად გაგვაჩნიათ როდესაც თავიდანვე ვიმუხტები და მუხტებით გამოდივართ არ მივიდეს არ ჩაერთოს ამაში ემოციურად მაყურებელის და რაღაცნაირად გადადის ტალღასავით ეს მათზე რომელიც მე გიბრუნდებათ ეს სიყვარულით გიბრუნდებათ უკან გიბრუნდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით. ბოდიში ხდით კაი მომენტი გამახსენდა. საფრანგეთში ქონდა კონცერტი და პოლიქსვანერი ტიპის კონცერტებს ვაძლევთ. აქ ქალაქური სიმღერები არ არის მინუსები და შემდეგ არის საგალობლები, ფოლკლორი, სუფთა ფოლკლორი და ქალაქური სიმღერები გიტარაზე.
და ურთულესი ფოლკლორული პროგრამა იყო, ძალიან ურთულესი პოლიფონიის თვალსაზრისით და გამოვედი და გურამი რა დროს რო გამოვედით, გურამი უკვე იხდის, ასე თქვა, ჩოხას და ტაშია ესეთი, რომ მოთხარ რა გაიხოთ გავდივართ მეთქი კიდე. და ასე ამომხედა ბიჭო, გაგვიგეს, ბიჭო, გაიგეს ქართული სიმღერა, გაიგეს. აი გასაკვირვებელი. ესა ოფლიანი როგორ მახსოვს აბსოლუტურად ჩოხას უსველიკას აფხულია ჩოხაში როგორია. გაიგეს ბიჭო ქართული სიმღერა, გაიგეს. ბედნიერი იყო. ალბათ სხვა გზა არ აქვს ხოლმე არაზროს თქვენ მსმენელს რომ ვერ გაიგონ ქართული სიმღერა. ამის უფლებას თქვენ არ აძლევთ, თორე ალბათ ვერჯერ აუგზავნეთ. ბატონ დავით, ბევრი ისტორია მოგვისმენია ქართულ ხმებზე, ბევრი სახუმარო, ბევრი სევდიანი, ბევრი ისტორიულად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის კულტურისთვის. უნდა გთხოვოთ რამდენიმეს გახსენება, იმიტომ რომ ბევრი გამახსენდა ახლა მეც რომ თქვენთვის მეკითხა რომელიმე მოვიყვანოთ ჩვენს მსმენელისთვის, მაგრამ ალბათ უყრიანი იქნება ის გაიხსენე. თავიდანვე რომ სევდიანის ისტორიაც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო ისტორია აქვს განსას, მაგრამ რა თქმა უნდა სევდიანი და რომ აი წევანდელ კადრებზე როცა გურამი ცეკვავს ბატონ რეზო ჭანიშვილმა თქვა ერთხელ ყირიმში ვიყავით რაღაც წევანდელი ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარე ბატონ რეზო ესეთი სუბუქი დასმა აჭარულის იშვიათად რომ ვინმეს ესეთი სუბუქი გასმა აჭარულის იშვიათად მინახია ზოღიჟულებში და თუნდაც მართლაც თუ დააკვირდეთ ხო აი ხელა მას კაცი დაფრინავს ჰაერში ფარფატებს ეს ჩემ გურამის არჩემის ძრო რო არ მეთქვა და ერთი მინდა გავიხსენო ეს რომ ერთ-ერთი გასროლების დროს საფრანგეთში შედიოდა პროგრამაში ის რომ უნდა ყოფილიყავით ბოჟოლეს ღვინის ფესტივალზე ქართულ ხმებს კიდე თუ აკლდა კიდე ღვინოდა ფესტივალი და გზაში გავჩერდით ხო შენ თქვა ქართული ხმებს ხო ქართული ხმები ხო და გავჩერდით გზაში რაღაც ცოტა საჭმელი გვინდა და გვეჭამა და ცოტა დავლიეთ რაღაცა და ცხოვრებული გოგი ეკითხება ზაურეს 3 ვარ თუ ითხე ახლა შენ ავიჯო ჭადის აღელი დაგავეწყდება კაც ავიჯო იქ და 3 ვარ თუ იცი და ბჟოლიეთში ხო და ჩავედით ამ ბჟოლიეთში ხო და ერთ ნომერში ცხოვრობდით მე და ზაური ახლა ერთ ნომერში რო ხარ ერთი ოჯახია იქ ყველაფერი ის არის და სუპერმარკეტში ვარ წასული და ვიცი ახლა ზაურის რა უყვარს ასე ამონეს რაღაცა და ეს საქმე მე მაქვს მონდობილი და მასკანი ვიღებ რაღაცებს და ზაური იყო თუ არ იყო საჭირო სასმელების სექციას არ გამოტოვებდა გადაათვალიერებდა ესე და მოიერძა მასო მეთხრა რა იყო მეთქი ზაური გადა ბიჭო სათვალე დამჩავი იქნე ნომერშიო და წამიკითხე შენ გაზდასო ეს რაღის რაღაც ვინო იყო მაგ ფრანგები იყო ხარი 15 ფრანგი მეთქი იმეორე იქ ქვერჩი ის 20 და ბატულობს და ბოლოში გავედით და რაღაც აი ურჩხული რაღისო კოლოფში საკოლექციო მე ვთხარი 500 ფრანგი მეთქი ხომ კიო მე ვთხარი კი აბა შენ თუ იცი რატო ღირს ეს 500 და ის 15-იო რატო მეთქი მე ვთხარი აი ჯობია იმას გაი მოდივართ ახლა იქიდან და ეს პური ჩეულები აგურით პურები როა ეს ცოტა ფასი ადებს ისეთი რომ დაუჯერებლად ძვირი მომეჩვენა და რატო ღირს არ ვიცი მე ერთ წელს ამები გავსინჯოთო და ამოვიღეთ და ნომერში მივედით დავლაგდით ეს ყველაფერი და ებიჯო ის გამასინჯა ერთიო ბოლოს მეუბნება და კი მეთქი ხედა გავჭერი ეს პური და როგორი ამ მოფიქრება ხომ და ყველა პური არის ჩეულები და შიგნით დიდო ძეხვი ეს ჭრი პირდაპირ სენდვიჩია რაღაც და დახედა ზაურა ცოტა ხანი უყურა და პანჯარა გააღეო მეთხრა და პირველ სართულზე ცხოვრობდი გავაღე ეს პანჯარა და გადაყო თავი ვალოდია ულიანოვ და ესე იგი დედამისი და ვალოდია მოიხსენა ისეთ ფილად რა დავიწყე მას ვალოდია მაგ კონტექსტში გამახსენდა ანალოგიური მოკლედ მოყვები საკონლის ხორცის მაღაზია და ნაში დევს ესე იგი ხორცის მასა ჭლე ძვალი არ აქვს ესე იგი რაღაც მთა რო წარმოიდგინე არც ხონი არ აქვს აი ესეთი დიდი მთა დევს და ეს რისი ხორციაო? და შეხვედრ ზავიკეთე მე ვთხარი
ძროხის ხორცია მეთქი უყურა და ასეთი ნაჭერი ჩვენ ძროხას არა აქვს. აი ნაჭერი. აი ნაჭერი ჩვენ ძროხას არა აქვს. მოდით ჩვენ მსმენელს შევთავაზოთ ერთი ჩანაწერი, ეს არის ხასანბეგურა და ამ გადაცემისთვის ვფიქრობ შეგნებით ავარჩიეთ ვინაიდან ჩვენი გადაცემა ძირითადად ხალხურ სიმღერას ეძღვნება. ხშირად ქართული ხმები საქართველოში თუ მის საზღვრებს გარეთ განსაკუთრებით ალბათ უფრო საქართველოში საკომპოზიტორო ნაწარმოებებით სხვანაირად შეუყვარდა მსმენელს. ამიტომ ჩვენი გადაცემაც გაზაფხული შემოსულარენ მოვისმინეთ. მე მინდა მოვისმინოთ ხასანბეგურა ეს გახლავთ ერთ-ერთი მწვერვალი ქართული ხალხური სიმღერისა პოლიფონიურობის თვალსაზრისით ურთულესი ნიმუში და დღეს კიდევ ერთხელ გადაცემამდე რომ ვისმენდი, კიდევ ერთხელ გამეკვირდა რამდენად საინტერესოდ ასრულებს ამ შემთხვევაში ბატონი თემურჭკუასელი კრიმანჭულს მეორე ხმას ამბობს თუ არ ვცდები ბატონი ზაურ ბოლქვაძე და გოგი ამბობს ბანს. ერთი ორ სიტუაციას ეს არის ავსტრალია ხამის 2 საათი პროგრამას ვაძლევთ, ბარში შევედით და აქ კონცერტი როგორ უნდა გავმართოთ, მაგრამ თქვენ თვითონ ნახავთ, ესე იგი ბარის სპეციფიკა სხვა არის, სხვა მუსიკით არის ყველაფერი, ხო? ნახავთ თვითონ ჩანს აქ კიდევ როგორ არის განწყობა მე ჩვენს მიმართ, როცა ამას ისმენენ. დიახ, ჩვენს მსმენელი ყავს, მოვისმინოთ და დიახ გისმენთ. შემდეგ შევთავაზოთ ხასანბეგურა. გამარჯობათ. გამარჯობა. ისმის არა? დიახ. მთელი სულით და გულით ჩემი ასაკიდან გამომდინარე გლოცავთ და გევედრებით როგორც შეიძლება არ ვიცი რა ასაკის ბრანდებით, მაგრამ თავს მოუარეთ რომ დიდხანს იცოცხლოთ და ესეთი დიდი სიამოვნება და ესეთი აი უკანასკნელ გარეწარს რო ავსებთ ამაყით რომ ის ქართველია თქვენი სიმღერა თავს მოუარეთ დიდხანს იცოცხლეთ და ისღებდებით. დიდი მადლობა თქვენ ამ ზარისთვის. ერთი მომენტი ბატონის სიტუაციას ეხმიანება ერთი მომენტი ჩვენ ზევადას შევეში ცოტა ხანს რომ ასეთ წუხრის გამო მე რაღაცები ვარ გადავიტანე და ინტერვალი მქონდა და თემოს შეხვდა ჭკუასელს ქალბატონი მოდის თემო ქართულიდან ფეხით და პიტაბი უთხრა რა თქვენ უფლება არა გაქვთ მართლაც არა გაქვთ უფლება რომ არ იმღეროთ არ იმღეროთ მართალი აშილება არ დავეთანხმოთ ამ ქალბატონსაც და იმ ქალბატონსაც მოვისმინოთ ქართული ხმების ხასანბეგურა
მსმენელი ყორსა ტელეფონი ხაზი დიახ გისმენთ? გისმენთ? გული და გულით. აი მთელი იმითი გილოცავთ საიუბილეო თარიღს და ძალიან ბევრჯერ გადაგეხადოთ კიდე. ძალიან გვიყვარხართ. ბატონი აზორის შემდეგ მასა ძალიან ძნელია ლაპარაკი, მაგრამ თავის ხელმძღვანელთან ერთად ისევ და ისევ ბევრჯერ ძალიან გვასიამოვნებთ ხოლმე და კიდევ და კიდევ დიდხანს გესიამოვნებიო. თავადონი დალიზანდებით ვარცდები. თავადონი დალი ნოკო ხურციას ქალიშვილი გახდა და მით უმეტეს ამიტომ დიახ. დიდი პატივია ჩვენს, დიდი მადლობა. დიახ, გისმენთ? მოისმინოთ ბევრი. ალბათ, კიდევ ერთი მსმენელი დიახ გისმენთ? ალო? დიახ. გამარჯობა გურიდან ჯემალდობორგინე და სამებით ვარლავ სიმონიშვილის ისა მუზეუმის შენდება და იქნება მოზურგეთში, მის სოფელში და ის 80 წელი რო შეუსრულა მის იუბილეზე მე ახალგაზრდა პედაგოგი გამოვიდე ლექსი წავიღე და ხასამოგურას რომ მისმენ ჟუატელი მილის დასი ჩემ მამამ ვერალი იყო და მეორე ხმა რომ ასწავლა ძალიან უხაროდა მერტმა დალაცო საქართველოს და ის მოდი საქართველოსში სულ სიმღერა როცა მღერის ქართული მისი დამარცხება შეიძლება დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა დასასრულს ხდება და შეიძლება არა ვთქვათ რომ მართლაც როგორც ჩვენ მოსვენელებმა უკვე ეციან ანსამბლი ქართული ხმები იუბილეა 30 წლის იუბილეს აღნიშნავენ და აღნიშნება ძალიან დიდი მასშტაბით. ძალიან მასშტაბით, ამიტომ ბოდიშუხთი ჩვენ მსმენელებს ძალიან ცოტა დრო გრჩება. ჩვენ შეგნებულად არ კითხეთ ამ კონცერტის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია სასაუბრო და მართლაც უცებ გავიდა ეს 1 საათი, რამდენიმე საათი დაეთმობა ალბათ კიდე არ ეყოფა საათები. ამიტომ ჩვენ მსმენელს უნდა უთხრათ ბლექსი არენაზე, შავი ზღვის დარბაზში, შეკვეთილში 30 წელის სცენაზე. ესეც სათაურით ჩატარდება ქართული ხმების საიუბილეო კონცერტი, სადაც სპეციალური სტუმარი ოზურგეთის შვიდკაცა იქნება. ასევე მონაწილეობას კონცერტში თქვენთან ერთად მიიღებენ ნატო მეტონიძე, დავით ევგენიძე, ჯგუფი ირიაო და თბილისის ბიგ ბენდი. ძალიან იშვიათი ნიმუშები, ახლებული ვარიანტებით შესრულდება, როგორც ვიცი, შესრულდება. წინასწარ არ ვეთქვა თუ ამბობთ ამას ჩვენ წინა გადაცემაში ამ ღონისძიების დამდგმელი რეჟისორი ბასა ფოცხიშვილი ყავდა ეთერში და თამრიკო ფოცხიშვილი მხატვარი. ორი სიტყვა უნდა გითხრათ ამ კონცერტის შესახებ, ის რასაც თქვენ ჩათვლით საჭიროდ. შემდეგ ცხადია, ვისაც აქვს სურვილი შეუძლიათ ბილეთების შეძენას და დეტალები გითხარით. დიდი მადლობა უნდა უთხრა თვითონ ბლექსი არენას მათი სურვილია ეს ჩატარდეს. და ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს ორგანიზატორებთან. ხანის 9 საათზე 5-ში იწყება ეს კონცერტი. პროგრამა ძალიან მრავალფეროვანია. რაღაც სტერეოტიპებს ვეცადეთ რაღაცებში გავიქეცით, ასე ვთქვათ. და მე მგონი სიამოვნებას მიიღეს მაყურებელი და სულ ძალიან ძნელია უთხრა ახლა რომ ესო იყოს თბილისში, მაშინ სხვანაირად გითხოთ კი პატიჟ მობძანდით, მაგრამ შეკვეთილში ცოტა შორს არის თბილისის, მაგრამ გუშინ მათკვირი. კარგია, თან შესთავაზეთ ზღვას და თან ასე კაი კონცერტი. და ესე იგი, მაგრამ ბილეთების შეძენა შეიძლება თბილისში, აქ საკონცერტო დარბაზის სალაროში, შეიძლება ინტერნეტისაც ტიკეტ ეს არის 5 აგვისტო. 5 აგვისტოს აღამოს 9 საათი შეიძლება ბათუმის კორტების სალაროში და ასევე შეიძლება თვითონ შეკვეთილის სალაროებში. ჩვენ ვეცდებით და ალბათ ჩვენი ლოზუნგია რომ კიდევ ერთხელ ვასიამოვნოთ ჩვენი მაყურებელი. ჩვენ ეს წუხლით მოსული კონცერტია თავისთავად საცევდა ახლავს ამ კონცერტს იმით რომ ჩვენი ბიჭები არ არის ჩვენთან ერთად რომლებიც სოფელში არიან, მაგრამ ისინი ჩვენთან ერთად მონაწილეობენ. ეს არის ჩვენი კონსტრუქტორი მართლა იმიტომაც უნდა იმროთ მათი უკვდავს აყოფათაც ყოველთვის და ერთ შევახსენე ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება. ჩვენ არაჩვეულებრივი სტუმრები გვყავდა ბატონი დავით აფესაძე, ზურაბ ლოლაძე, გივი ჭიჭინაძე, ჩვენი ხმის რეჟისორი გახლდათ ინგა გურგენაძე და ვიდეო გამოსახულებას უზრუნველყოფდა დოდარ კაცაც. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. ჩვენ აქვე დაგიხსნით. წარმატება მინდა გისურვოთ და დიდხანს იცოცხლე კიდე ანსამბლს. ჩაკრულო